საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. გაკვეთილის თემა აჩქარება მრუწირული მოძრაობის დროს. ჩვენ ვიცით, რომ წრფივი თანაბარაჩქარებული მოძრაობის დროს აჩქარება არის მუდმივი სიდიდე. უცვლელი არის მისი როგორც მიმართულება, ასევე მოდული. ახლა გავარკვიოთ, როგორი სიდიდე არის აჩქარება მრუწირული მოძრაობის დროს, როგორია მისი მიმართულება, როგორია მისი მოდული. განვიხილოთ ნივთიერი წერტილის მოძრაობა რაიმე ერ რადიუსიან წრეწირზე. ერადიუსიან წრეწირზე. როგორც ვიცით, ჩვენ აჩქარების ფორმულიდან აჩქარება ტოლია. აჩქარება ტოლია სიჩქარის ცვლება შეფარდებული დროსთან. აჩქარება ვექტორული სიდიდეა და ვექტორული ტოლობა გვაქვს დაწერილი. პირველ რიგში გავარკვიოთ, როგორი არის აჩქარების მიმართულება მრუწირული მოძრაობის დროს, ანუ წრეწირზე მოძრაობის დროს. განვიხილოთ რაიმე ნივთიერი წერტილის მოძრაობა ა წერტილიდან ბ წერტილისაკენ. ეს იყოს ა წერტილი, ეს იყოს ბ წერტილი. განვიხილოთ მცირე დროში მცირე გადაადგილება, მაგრამ თვალსაჩინოებისათვის ნახაც დიდს გავაკეთებთ. უბრალოდ იგულისხმება, რომ ეს არის მცირე დროში გადაადგილება და ადან ბემდე მანძილი საკმაოდ მცირე არის. გავავლოთ რადიუსები. ეს კუთხე არის შემობრუნების კუთხე და როგორც ვიცით, აღინიშნება ფითი. ანუ წერტილი ადან ბ წერტილში გადაადგილებისას, სხეული ადან ბ წერტილში გადაადგილებისას შემობრუნდა ფი კუთხით, ფი შემობრუნების კუთხით. როგორც ვიცით, წრეწირზე მოძრაობის დროს სიჩქარე მიმართული არის მხების გასწვრივ. ანუ ა წერტილში სხეულის სიჩქარე ეს იყოს ვ ნული. ასეთი მიმართულების არის ბ წერტილშიც შესაბამისად ასეთი მიმართულების იქნება. აჩქარების გამოსათვლელი ფორმულა აგერ გვიწერია ვ მინუს ვ ნული შეფარდებული ტესტთან. პირველ რიგში ვადგენთ აჩქარების მიმართულებას, როგორი მიმართულება აქვს აჩქარებას წრეწირზე მოძრაობის დროს. ამისათვის გავარკვიოთ, რისი ტოლია ვ მინუს ვ ნულ ვექტორთა სხვაობა. ეს რადგან ვექტორებია, უნდა განვიხილოთ ვექტორული სხვაობა. ამისათვის ვ ვექტორი გადმოვიტანოთ აი ამ ა წერტილში პარალელურად. ის იქნება აი ასეთი სახის. ვექტორების სხვაობა ჩვენ ვიცით დაიყვანება ვექტორების შეკრებამდე. ანუ ვ ვექტორს გამოკლებული ვ ნულ ვექტორი ეს იგივეა რაც ვ-ს დამატებული მინუს ვ ნულ ვექტორი. ამის გათვალისწინებით მივიღებთ ასეთ შედეგს. აი ეს ვექტორი გახლავთ დელტა ვ ვექტორი, აი ამათი სხვაობა. დელტა ვ დელტათი გაგახსენებთ სხვაობას აღნიშნავთ. ანუ ამ ვ ნულ და ვ და ვ ნულ ვექტორების სხვაობა არის აი ეს დელტა ვ ვექტორი. გავარკვიოთ ახლა რა მიმართულების არის იგი. დასაწყისში ვთქვით ჩვენ, რომ ადან ბ წერტილში გადაადგილება არის საკმაოდ მცირე. ამ დროს ქორდა და რკალი თითქმის ემთხვევა ერთმანეთს. რადგან ეს გადაადგილება მცირე არის, აი ეს შემობრუნების კუთხე ფიც უნდა იყოს საკმაოდ მცირე. ეს ფი კუთხე აი ამ კუთხის ტოლია, ერთი და იგივე კუთხეები არის. თუ აი ამ სამ კუთხეს განვიხილავთ, ფი კუთხე თუ ძალიან მცირე არის, მაშინ აი ეს კუთხე შეგვიძლია ჩავთვალოთ საკმაოდ კარგი მიახლოებით 90 გრადუსის ტოლად. ანუ დელტა ვ ვექტორი არის მართობული ვ ნულ ვექტორის. ვ ნულ ვექტორი, როგორც ვიცით, არის მხები, მხებად არის მიმართული წრეწირისადმი. მაშინ დელტა ვ ვექტორი არის მისი მართობული და რადგან დელტა ვ მართობული არის, ესე იგი ის ყოფილა რადიუსის გასწვრივ მიმართული, იმიტომ რომ ვ ნულ ვექტორის მართობი არის რადიუსი. აქედან შეგვიძლია დავარწმუნოთ, რომ დელტა ვ ვექტორი არის მხების მართობულად მიმართული, ანუ მიმართულია რადიალურად რადიუსის გასწვრივ ცენტრისაკენ, საკმაოდ კარგი მიახლოებით. ესე იგი დელტა ვ ვექტორის სიჩქარის ცვლილება არის მიმართული ცენტრისკენ რადიუსის გასწვრივ. ამ ტოლობიდან გამომდინარე აჩქარების მიმართულება უნდა დაემთხვეს დელტა ვ ვექტორის, ანუ სიჩქარის ცვლილების ვექტორის მიმართულებას.
შესაბამისად, აჩქარებაც მიმართული არის ცენტრისაკენ. Ასეთ აჩქარებას ეწოდება ცენტრისკენული აჩქარება. წრეწირზე მოძრაობის დროს აჩქარება მიმართულია ცენტრისკენ და მას უწოდებენ ცენტრისკენულ აჩქარებას. ეს რაც შეეხება აჩქარების მიმართულებას. Ახლა გავარკვიოთ, რისი ტოლი არის აჩქარების ვექტორის მოდული. ამისათვის განვიხილოთ აი ეს სამკუთხედები. ეს მცირე სამკუთხედი დელტა ვ ვ0 და ვ ვექტორით შედგენილი და აი ეს რადიუს ვექტორებით რადიუსებით შედგენილი სამკუთხედი. როგორც ვთქვით, ფ კუთხეები ერთმანეთის ტოლი არის. აი აქ რომ შევაერთოთ ა და ბ წერტილები, ძალიან რომ არ გადავტვირთოთ ჩვენი ნახაზი. აი ასე. ეს ორი სამკუთხედი ერთმანეთის ტოლი არის, ან მსგავსი არის, რადგან ფ კუთხეები ერთმანეთის ტოლია. მაშინ ამ სამკუთხედების მსგავსებიდან შეგვიძლია დავწეროთ ასეთი ტოლობა. ამ სამკუთხედის დელტა ვ გვერდი ისე შეეფარდება დიდი სამკუთხედის AB რკალს, AB ქორდას უკაცრავად. როგორც ვ ან ვ0 ვექტორი სულ ერთია, ისინი მოდულით ერთმანეთის ტოლია, ვ ვექტორი შეეფარდება, ვ ვექტორის მოდული შეეფარდება რადიუსს. ეს არის სამკუთხედების მსგავსებიდან გამომდინარე ტოლობა. ჩვენ რადგანაც ვთქვით თავიდანვე, რომ ადან ბეტერტილში გადაადგილება ძალიან მცირე დროის განმავლობაში და ძალიან მცირე მანძილზე მოხდა, აბერკალი და აბექორდა დაახლოებით ერთმანეთის ტოლი არის. მაშინ აბექორდას ნაცვლად ჩვენ შეგვიძლია ჩავწეროთ აბერკალის სიგრძე, რომელიც დაახლოებით ერთმანეთის ტოლია. და მივიღებთ ასეთ გამოსახულებას, პროპორციას დელტა ვ. აბერკალის სიგრძე კიდე ტოლი არის ვ გამრავლებული ტ-ზე, რადგან მუდმივი მოდულის სიჩქარით მოძრაობს ნივთიერი წერტილი ამ AB წრეწირზე, გავლილი მანძილი ტოლია სიჩქარის და დროის ნამრავლის. მაშინ აბერკალის ნაცვლად შევწერთ ვ გამრავლებული ტ-ზე გამოსახულებას და ეს ტოლია ვ შეფარდებული ერთთან. აქედან ახლა ამ გამოსახულების მარტივი გარდაქმნით მივიღებთ ასეთ საბოლოო გამოსახულებას. დელტა ვ შეფარდებული ტ-სთან, ვ სიდიდეს გადმოვიტანთ ტოლობის მარჯვენა მხარეს, ტოლი არის ვ კვადრატი შეფარდებული ერთთან. დელტა ვ შეფარდებული ტ-სთან არის აჩქარება, აჩქარების რიცხვითი მნიშვნელობა. ამრიგად აჩქარება, დაუწეროთ წინ აჩქარება, ტოლია სიჩქარის კვადრატი შეფარდებული რადიუსთან. აჩქარების მიმართულება ჩვენ გავარკვიეთ წრეწირზე მოძრაობის დროს, ის ყოფილა მიმართული ცენტრისკენ და მას ეწოდება ცენტრისკენული აჩქარება, ხოლო რაც შეეხება მის მოდულს, რიცხვით მნიშვნელობას, ის გამოითვლება ასეთი სიდიდით. ანუ აჩქარების მოდული დამოკიდებულია წრეწირის რადიუსზე, რა რადიუსიან წრეწირზე მოძრაობს ნივთიერი წერტილი და რა თქმა უნდა სიჩქარეზე. ასეთივე გამოსახულება ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ, ჩავწეროთ სხვა სიდიდეებით. აჩქარება აქ გამოსახულია წირითი სიჩქარითა და რადიუსით. წრეწირზე მოძრაობის დროს ჩვენ შემოვიტანეთ ასევე კუთხური სიჩქარის ცნება ომეგაზე, რომელიც სიჩქარესთან, წირით სიჩქარესთან ასეთ კავშირშია: ვ ტოლია კუთხური სიჩქარე გამრავლებული ერზე. თუ ჩავსვამთ წირითი სიჩქარის ნაცვლად ამ გამოსახულებას, აჩქარებისთვის მივიღებთ ასეთ ფორმულას. ეს გახლავთ აჩქარების რიცხვითი მნიშვნელობა ჩაწერილი კუთხური სიჩქარითა და რადიუსით. ამრიგად ჩვენ დღევანდელ გაკვეთილში, ამ გაკვეთილში მივიღეთ აჩქარების რიცხვითი გამოსახულების ფორმულა, დავადგინეთ მისი მიმართულება და გამოვიტანოთ საბოლოო შედეგი აქედან. აჩქარება წრეწირზე მოძრაობის დროს მიმართული არის ცენტრისკენ, მას უწოდებენ ცენტრისკენულ აჩქარებას. და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ წრეწირზე მოძრაობის დროს ყოველთვის არსებობს აჩქარება, იმიტომ რომ წრეწირზე მოძრაობის დროს სიჩქარე იცვლის მიმართულებას, სიჩქარე ვექტორული სიდიდეა და აქედან გამომდინარე ცვლადი სიდიდე გამოდის, სიჩქარის ცვლება კიდევ ყოველთვის დაკავშირებული აჩქარებასთან. ამიტომ აჩქარება მიმართული არის, როგორც ნახეთ, ცენტრისკენ, მას უწოდებენ ცენტრისკენულ აჩქარებას და მისი რიცხვითი მნიშვნელობა გამოითვლება აი ამ ფორმულებით. ამით ჩვენი გაკვეთილის თემა ამოწურულია. გმადლობთ ყურადღებისათვის.